მივესალმე ჩვენ მაყურებლებს. ვაგრძელებთ გადაცემათა ციკლის, რომელიც შეეხება სასოფლო-სამეურნეო პროდუქციის მიმართულებით ჩასატარებელი რეფორმების შესახებ, ასე ვთქვათ, აზრების ჩამოყალიბებას. ამ გადაცემის წამყვანები ვართ მე, ნოდარ მინდიაშვილი, პროგრამა კარგი სასოფლო-სამეურნეო პრაქტიკის წამყვანი, და ბატონი გოჩა სოფურაშვილი, რომელსაც მიყავს სასოფლო აგროპოლიტიკის გადაცემა საფერავი ტევეზე. ჩვენ, ასე ვთქვათ, იმის გამო, რომ დღევანდელი გამოწვევებიდან გამომდინარე დავინახეთ საჭიროება სოფლის რეფორმირების მიმართულებით, ასე ვთქვათ, დავიწყეთ ამ თემატიკის გაშლა სხვადასხვა ასპექტებიდან გამომდინარე. წინა გადაცემაში ჩვენ აღვნიშნეთ, რომ თემატიკა ღრმა არის და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება, რაც ითხოვს ჩაღრმავებას და თქვათ გააზრებას, ეს არის მიწის რეფორმის საკითხი, და დღევანდელ გადაცემას ჩვენ გვინდა ზუსტად აი ამ მიწის რეფორმის საკითხს მიუძღვნათ. მოგეხსენებათ, რომ თქვათ ერთიანობაში აღნიშნულ საკითხში საქართველოში არ არის ჩამოყალიბებული ერთმნიშვნელოვანი თქვათ მიდგომები. ჩვენ ახლა თქოს რამდენიმე წელიწადია ახალი კანონიც მივიღეთ მიწის შესახებ, რომელმაც თქოს, ასე ვთქვათ, მისი ამოცანა იყო, რომ დაერეგულირებინა რაღაც საკითხები, მაგრამ მე პირადად ვფიქრობ, რომ უფრო შეზღუდვა, ვიდრე დაარეგულირა. შეიძლება შეზღუდვაც საჭირო იყო იმ ეტაპისთვის, მაგრამ დღის წესრიგში, ასე ვთქვათ, სულ უფრო და უფრო მოდის ისეთი საკითხების წინ წამოწევა, რომელიც განავითარებს, ასე ვთქვათ, სოფლის მეურნეობას და არ შეზღუდავს. ჩვენ გვინდა ახლა თქოთ აი ამ გადაცემაში და შემდეგ გადაცემებში ისეთ ასპექტებზე ვილაპარაკოთ, რომლებიც ხელშემშლელია, და ისეთ ასპექტებზე გავამახვილოთ ყურადღება, რომლებიც წაახალისებს სოფლის მეურნეობას, განვითარებას ჩვენ ქვეყანაში. ბატონ გოჩა, ახლა ამ მიმართულებით, ასე ვთქვათ, თქვენ დიდი გამოცდილება გაქვთ, ახლა ვიცი, რომ სამეცნიერო მოღვაწეობასაც აგრძელებთ ამ მიმართულებით ზუსტად რეგიონალური ჭრილში, და საინტერესო იქნებოდა თქვენი აზრების მოსმენა მაყურებლებისთვის. თუ შეიძლება რამდენიმე სიტყვა გვითხრათ ამ კი ბატონო, ბატონო და გამარჯობათ. Ну, თემა ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ წინა გადაცემისას დავაანონსეთ, რომ ცალკე, ასე ვთქვათ, სხვადასხვა სეგმენტებს განვიხილავთ, რომ იყოს უფრო, ასე ვთქვათ, ფოკუსირებული ჩვენი პოზიციები და ჩვენი ხედვა ჩანდეს რეალურად, და ეს 9:30 საათი იქნება, თუ თქვათ 40 წუთი ვისაუბრებთ ამ საკითხებზე. მიწის რეფორმა უმნიშვნელოვანესი საკითხია, და ყველა ერთმოთ თანხდებით, პროფესიონალები, სპეციალისტები, აკადემიური წრეები თუ პრაქტიკოსები, ფერმერები, ყველა ერთმოთ თანხდება იმაზე, რომ ამ ნაწილში საქართველოს ჭირდება უფრო მოქნილი, უფრო ეფექტური სტრატეგია, რომელმაც უნდა შექმნას, ასე ვთქვათ, მომავალი განვითარების შესაძლებლობებიც, პერსპექტივებიც. ამის გარეშე ცალსახად გამოჩნდა, რომ ჩვენ გაგვიჭირდება წინ წასვლა. მოდით, სანამ ჩვენ რაღაც კონკრეტიკაზე გადავალთ, ჩვენ წინადადებებზე ან ჩვენ შეხედვაზე, აუცილებელია, რომ აყურებელს შევახსენოთ, როგორ დაიწყო საქართველოში ეს ყველაფერი. თავისთავად ეხლა ხო გვაქვს ისტორია რა, ბევრი რაღაცა ეტაპები გაგვივლია რა დღევანდელ დღემდე. თუ შეგვიძლია თქვა 93-94 წლებიდან, როდესაც დაიწყო მიწის დარიგება, ამაზეც გავამახვილოთ, აუცილებლად ვიტყვით ამას, მაგრამ იცი, ძალიან საინტერესოა ადრეული წყობაც, თქვა დარაიონებაც, სპეციფიკაც, აი კოლმეურნეობების თუ საბჭოთა მეურნეობების როგორ მუშაობდა, რა უშლიდა ხელს. ღმერთის წყალობით არიან ადამიანები ჯერ კიდევ ჩვენს ქვეყანაში 70 და 80 გადაცილებული მეცნიერები, პრაქტიკოსებიც, რომლებსაც ახსოვთ ეს ყველაფერი, ახსოვთ რა როგორ მუშაობდა. იცით, როცა რაღაცაზე ფიქრობ, რაღაცის სტრატეგია გინდა ჩამოვაყალიბო, აუცილებელია, რომ სრულად გაიაზრო და გაანალიზო წარსულიც, დღევანდელობაც და მომავალშიც გაიხედო. აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია, და მე შიგადაში გვაგროვებ ინფორმაციას, რა თქმა უნდა, მე ახლა ამ პროცესს ვერ მოუსწარი როგორც სამეურნეო ხელმძღვანელმა, იმიტომ რომ იმ 80-იან წლებში მე სტუდენტი ვიყავი. თუმცა
Beuri informația ma, da, sa interesează informația, mi-am inda gîtrat. Modit pîndă pe David Scotikidan, rodis David Scot, mîțe bizdari geba, David Scot săcar mîndă mona cu te bizdari gebi, te zidit a totcomodat sâme totcomențele roți cu ecană și ego. Sășinele economicuri, si duhcire stagnația, chanda, araperiar chanda realurat este cu at, cu perspectivă ba, umzimesi situația, da, mașin delmam taurubam chatvalaru, halcui spisuna dagori gebi na mîța. Da, ma tavi gadercinat reforma. Itualistine, da, sakar mi damo mice bizdari gebas pirvel etapze, da, esi hot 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 შემდეგ 96 წელს გამოიცა ბრძანებულება, მე გახდით ერთ-ერთი რაიონის ხელმძღვანელი, ასე თქვა ჩემ კისერზე გადავიდა თვითონ ეს პროცესი, მისი ავკარგიანობით, მისი სირთულეებით და გეტყვით რომ ძალიან ძიმე იყო ამ პროცესში განსაკუთრებით ისეთ რეგიონში ამ რეფორმის ჩატარება როგორიც ქვემო ქართლია და იმ ქვემო ქართლის ბოლნისია, საკმაოდ ასე თქვა სირთულეები და სიმძიმეები ახლა ამ პროცესს 96 მეჩი დაიწყო, ფაქტიურად 7 მეჩი დამთავრდა. Ეს იყო ყველა იმ ფართობის საძოვრებზე იშვიათი გამონაკლისების გარდა საძოვრებს არავინ არ ეხებოდა და სათიბებსაც ფაქტიურად იშვიათი გამონაკლისების გარდა არ ეხებოდნენ. Სახნავი ფართობი ეს 800.000 ჰექტარი საქართველოში, რომელიც ფიქსირდება, იქნა გაცემული იჯარებს. Ну, რაღაც ნაწილი სახელმწიფოს დარჩა, რომელიც ასე ვთქვათ, არავინ არ აიღო. Იჯარით. Შემდეგ, როდესაც ხელისუფლება შეიცვალა 2005 წელს, სააკაშვილის ხელისუფლებამ გამოაცხადა, რომ შესაძლებელი კი არა, აუცილებელი იყო ამ მიწების პრივატიზება. Ეს დამატებით სტიმულს გააჩენდა პროცესში, რომ ადამიანებს ფული დაებანდებიდან და ასე ვთქვათ, კაპიტალურად ჩამჯდარიყვნენ სოფლის მეურნეობაში, უნდა ყოფილიყო მათი საკუთრება. Ამ ვერ გეტყვით ახლა ეს სააკაშვილის იდეა იყო ადეიშვილის, მერაბიშვილის თუ ბენდუქიძის, მაგრამ ნუ ეს იდეა თქვათ ატაცებული იქნა და იმდენად საინტერესო იყო რომ როცა ფასი დადგინდა სახნავი ფართობის 1000 ჰექტარი 1000 ლარი ჰექტარზე ხო ვინც წრაფად გადაიხდიდა მაშინვე შეიტანდა ფულს მისთვის იყო მისი ნახევარი ფასი 500 ჰექტარი ის ვისაც აინტერესებდა და ქონდა საინტერესო მიწა და ასე ვთქვათ ღირებული მიწა, მათ ყველამ სასწრაფო წესით 2005 წელს იყიდეს ეს მიწები. Შემდეგ ეს პროცესი გაიწელა 2011 წლამდე და 2011 წელს ზუსტად არ მახსოვს როდის დაიწერა ბრძანება, მაგრამ ბრძანებაში ეწერა 2011 წლის 5 მაისამდე, ვინც გამოისყიდიდა იმ იჯარით აღებულ მიწებს, მას ქონდა კიდე უფლება ამ მიწაზე თუ არა კარგავდა ყველანაირ უფლებას და ის გადადიოდა სახელმწიფო მიწებში. Ამ ნაწილში ძალიან ბევრმა ადამიანმა, რომელიც აი ბოლომდე ორჭოფობდა და არ იცოდა ესე თქვა ჯობდა ეყიდა თუ იჯარით ქონოდა, ძალიან ბევრმა დაკარგა უფლება იმ თავიანთ მიწებზე, რომელიც იჯარით ქონდა. აქედან გამომდინარე შეგვიძლია ვთქვათ, რომ 2011 წლის 5 მაისს რეალურად ქვეყანაში დამთავრდა მიწის იჯარის შემდგომი პრივატიზაციის პროცესი. Გადავიდა ნაწილი სახელმწიფო საკუთრებაში, დარჩა ადამიანებს კერძო საკუთრებაში და შემდგომში, ასე ვთქვათ, უკვე სხვა პროგრამა და სხვა რეალობა ითვალისწინებდა, ასე ვთქვათ, უფრო აქტიურ პოლიტიკას სოფლის მეურნეობაში. ეს რამოდენიმე ვარიანტად ჰქონდათ მაშინდელ ხელისუფლებას მოფიქრებული, მე ვიცნობ ახლა მათ შეხედულებებს. Ეს რომ ჩამოვაყალიბოთ ახლა შორს წავალთ და არც არ არის საინტერესო, თუმცა მათ ჰქონდათ გეგმაში რომ კონსოლიდაცია მოეხდინათ, მათ ჰქონდათ გეგმაში გარკვეული კომპენსაციები დაერიგებინათ და გარკვეული კორპორაციებისთვის მიეცათ ეს მიწები რომელიმე დარგის ან რომელიმე მიმართულების ქვეშ, თუმცა ეს რეალურად არ დაცალდათ. ბატონო ბოჭო, ახლა მე ჩაგერთვებით, თქვა მე შევეცადე საქსტატიდან ამეღო ციფრები. მაყურებლებისთვის მინდა, ასე თქვა, ახლა გავახმოიანო, ეს თქვენთვისაც საინტერესო იქნება. ესე იგი, საქსტატს შემუშავებული აქვს ესეთი მუდმივი ფასების კრიტერიუმი. მუდმივი ფასები ეს არის 1996 წლის ლარი, ერთი ლარი. Da, mudmi pasebze, itulis, asa tot producția, zametul inflația, sfriscomi, handahan, hirebul, vazda, nu ruar, mod, hud, etc. Da, se ia mudmi pasebze și
90 წელი რო ავიღოთ, როდესაც განვითარებული ინდუსტრია მუშაობდა, სოფლის მეურნეობის პროდუქციის ღირებულობა მთლიანად შეფასებულია 3 მილიარდ ლარად. 3 მილიარდი ლარი. Შემდეგ როგორც თქვენ მოახსენეთ, ახლა თქვათ აი ეს გრევის პროცესებია, თქვათ ჩვენ შეგვეხო სამოქალაქო ომი და ეს ყველაფერი 3-დან ჩამოვარდა 1-3-მდე. Ესე იგი 94 წელს 1-3 მილიარდად არის შეფასებული სასოფლო სამეურნეო პროდუქციის წარმოება საქართველოში. საინტერესო ის არის, რომ ესე იგი ამ წლებში დაიწყო ეს რეფორმაც, რომელსაც თქვენ ეძახით, რა. Უკვე რომ გადმოვიდეთ, ესე იგი ამ რეფორმიდან 20 წლის შემდეგ, აი ჩავატარეთ რეფორმა მთლიანად. Ჩვენ მეორე მონაცემი არის 12 წლის მონაცემი. 12 წელს 1-4 იყო. Ესე იგი ჩვენ თქვათ აი 20 წლის განმავლობაში, თქვათ 95-დან. Ნუ მნიშვნელოვნად გავზარდეთ. Ну, я, ну, შეიძლება არც კი გავზარდეთ, თქვა იგეთ. 1-3-დან 1-4-მდე ავედით. Da, ჩვენ ახლა ვიცით რომ 12-ში თუ 1-4 იყო, ვიცით რომ ახლა კიდე შემცირებულიც აქვს ჩვენ ცოტა. Აი ეგეთ. ეს რა გამოდის რომ ერთიანობაში ჩვენ აი ბოლო 20-იან წლიან წილში რა უყურებთ. Ესე იგი აქ ჩვენ ესე რეფორმის ეთყობა ვერ ჩავატარეთ ისეთი რეფორმა რომელიც გაუკეთებდა ამ სტიმულაციას, არა? რეფორმაც ვერ ჩავატარეთ და ზოგადად აღრიცხვიანობის ელემენტიც გაქრა, ძალიან ბევრი აღურიცხავია და იმ პერიოდში 90-იან წლებში იყო სრული აღრიცხვა. ჩვენ აღრიცხვიდან ამოგვივარდა მიწაც, აღრიცხვიდან ამოგვივარდა გარკვეული წლების. არა, ნუ აქ ისაც არის ახლა რომ 90 წელში ეს აფხაზეთიც შედიოდა აქ ცხინვალის რეგიონის შედი. ნუ თავისთავად ეს კომპონენტები არის ამაში. კი. კი ბატონო, და აი მოведით ახლა ჩვენ დღევანდელ დღეს, ნუღა ჩავურბავდებით ახლა იმ პროცესებს, უბრალოდ მე მაინც გავახსენე მოსახლეობას და დაინტერესებულ ადამიანებს, რომ თქვათ ეს რამოდენიმე ეტაპად ჩატარდა. Ну, ძირითადად მაინც ორი იყო, ესე იგი 96-17 წლის საიჯარო, ძირითადი მიწა როცა გაიცა და 2005 წლიდან 11 წლამდე ხდებოდა მისი ესე თქვათ გამოსყიდვა, პრივატიზება და დღეს მესაკუთრეებს, ვისაც მიწა აქვთ ამ პერიოდში, თქვა იჯარით აღებული და შემდეგ შეწყიდული და ვისაც აქვს სახელმწიფოსგან იჯარით აღებული, ძირითადად არის მოდის 2011 წლის შემდეგ, როდესაც სახელმწიფო დაიწყო გაცემა. Ну, ფასწარმოქმნა იჯარის ღირებულების მიწის მე ჩემი რაიონში მუშაობის თუ ფერმერი როდესაც გახდით და თქვა დღესაც ვაგზელებ მე ამ მიმართულებით მოქმედებას თუ თქვათ თუნდაც სამინისტროს ხელმძღვანელად ხო ამ პერიოდში მუდმივად ქონდა ხოლმე დავა იმ შემფასებლებთან ვინც მიწას აფასებდა ღირებულების თვალსაზრისითაც და იჯარების თვალსაზრისითაც იმიტომ რომ საქართველოში ძალიან სპეციფიკურია იცით თქვენ 59 ტიპის ნიადაგი ტიპის და ქვეტიპის ნიადაგია სულ არის თუ სწორედ მახსოვს 54 თუ 16 ძალიან მრავალფეროვანი კი უმდიდრესი და 22 იგივე მიკროზონა ძალიან ჩვენ შეიძლება მოხდეთ თქვათ კახეთის გზატკეცილზე და გაიხედოთ მარცხნივ იყოს აბსოლუტურად სხვა ზონა გურჯაანის და ყვარელის პირდაპირ იყოს სუბტროპიკი ლაგოდეხის მარჯვნივ მოიხედოთ და იყოს უდაბნო, იქით გაიხედოთ და იქაც ნახევარ უდაბნო იყოს და ასე შემდეგ. Ну, ძალიან ეს ჩვენი მთაგორიანობა ძალიან ცვლის, ასე ვთქვათ, ძალიან მოკლე მონაკვეთებში ნიადაგის შესაძლებლობებს. მე რატო ვიძახი ამას ყველაფერს? ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ ახლა? თქვათ, აი როგორ მიგვაჩნია ბატონო და მახსენა ახლა კანონი, რომელმაც აგძალა უცხოელებზე მიყიდვა, ხო? ჩვენ ფიქრობთ რომ შეიძლება დროულია ეს უყველაფერი, შეიძლება მანამდეც ჯობდა რომ ეს გაგვეკეთებინა. თუმცა მე მაინც ფიქრობ რომ საზოგადოება, აგრარული საზოგადოება, ეს აგრარული კომიტეტი იქნება, სამინისტრო იქნება, აკადემია იქნება და თუ ასე შემდეგ თქვათ, სხვადასხვა ასოციაციები და გაერთიანებები ფერმერთა უნდა დასხდნენ, უნდა იყოს ესე ვთქვათ რაღაც გამოცხადებული ღია კარები, ყოველას იდეები, ყოველას შეხვედრები, შეიძლება მოეწყოს 2-3 თვიანი განხილვები და ჩვენ უნდა მივიღოთ, ვინ იქნება ინიციატორი, არ ვიცი, მე ფიქრობ, რომ სამინისტრომ უნდა გააკეთოს ეს და დანარჩენები უნდა იყვნენ მონაწილეები ამისი. ჩვენ უნდა გქონდეს ძალიან დიდი კომპლექსური პროგრამა, რას ვაპირებთ და როგორი უნდა იყოს კანონი მიწასთან მიმართებაში. აქ ბატონო და ყველაფერი უნდა მოვიცვათ ჩვენ.
Miciz bazari, da unda șeiknas ez bazari, miciz agrzalubi, micaze zedam hedveloba, micaze controli, micaze pasuhizgebloba, da racpoilazam nișnelovania, ez unda iqos chashlili regionebis mihedvit, ez unda iqos auțileblat qvela regionze ცალკე გაკეთებული პრინციპები, იმიტომ რომ თუ ჩვენ ევროპულ გამოცდილებას, სოფლიო გამოცდილებას ვნახავთ, გაგიკვირდებათ და ყველა რეგიონში არის თავისებური მიდგომა. Მაგალითად, აბსოლუტურად განსხვავებულია კანონი, როგორც აღმოჩნდა მიწასთან მიმართებაში ჩრდილოეთ იტალიასა და სამხრეთ იტალიას შორის. Და საინტერესოა ჩვენთვის ის სამხრეთ იტალიის მაგალითები, ძალიან საინტერესოა ესპანეთის მაგალითები. Da, nachet ehla, ჩვენ ehla ვიძახით რომ იქნებ ვიღაცა მოვიდეს დიდმა ინვესტორმა მიწას მივყიდით, ამან გააკეთოს 1000 გექტარი მივცეთ. Არა ბატონო, ამას ევროპაში ფეოდალიზმს ეძახიან. Და ევროპა აცდა ამას. Ევროპას აქვს ქვედა ზღვარი, რომ ამის დაბლა არაფერი არ არის მიწა და თუ შენ გინდა აქ ზოგან 0.5-ია, ზოგან 2-ია, ზოგან 5 გექტარია და არსებობს ზედა ზღვარი. Ну, დაახლოებით საშუალოდ რომ ავიღოთ 400-დან 500 გექტრამდე. Ik არ უნდათ რომ ვიღაცა მოვიდეს და იყიდოს. Ik არის კიდევ ესეთი აგზავები ძირითადად ევროპულ გააჩნი ალბათ ეგეთი ხორბალზე ერთი მიდგომა იქნება. Რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა მან სხვა მიდგომა იქნება. Მანდაც გადავა, ეს ძირითადად ეხება ხილს, ბოსტნეულს და ისეთ კულტურებს, რომლებიც ესე ვთქვათ არ მოითხოვენ განსაკუთრებულად დიდ ფართობებს, როგორც რუსეთშია, უკრაინაში 1000-ობით გექტარი. Აქ ჩვენ საუბრობთ ძირითადად იმ ნაწილზე, რაც ეს თქვა ხილის და ბოსტნეულის ნაწილია და კაკლოვნების და ასე შემდეგ. Და არის მაგალითად ისეთი დაშვებებიც, თქვა დანიაში არის ესე თქვა ძალიან ესეთი რთული პირობები იმისთვის, რომ ფერმერმა ყველა პირობა შეასრულოს, მას ყველა ნაბიჯზე მიწის ესე თქვა მოვლასთან დაკავშირებით იმ პროფესიულ უნარჩვევებთან დაკავშირებით. Ამას სულ ყველაფერს რეალურად ითხოვს მათი კანონმდებლობა. Საკმაოდ ესეთი რეგულაციებია, რომლის დაცვის გარეშეც ევროპაში უჭირთ ადამიანებს მოქმედება. Ეხლა ესპანეთზე და იტალიაზე როდესაც ვლაპარაკობდით, ხო? Ნახეთ როგორი სპეციფიკაა იქ. Ყველა კონკრეტულ რეგიონს ისინი განიხილავენ როგორც გამორჩეულ და სპეციფიკურ რეგიონს. Მე წეღან ვახსენე რომ ზოგიერთ რეგიონში ჩვენ საკარმიდამო 0.15 დავარიგეთ, 0.25 და ზოგიერთში დავარიგეთ გექტარი და გექტარი და 25. Акат тლიანი მიწის ბალანსი რო დავთვალოთ ჩვენ, ხო? საიჯარო მიწებს, საკუთრების საკუთრება ვისაც აქვს მიწებსა და იმ მიწებს შორის, რომელიც საკარმიდამოთ არის, სულ განსხვავებული ბალანსი გვექნება, მაგალითად, რაჭა-ლეჩხუმში და ქვემო ქართლში. სულ სხვა პროპორცია იქნება. Ამიტომ სპეციფიკის შესწავლა, სპეციფიკის განსაზღვრა, რა, როგორ და რანაირად უნდა დავთვალოთ ეს უყველაფერი, ძალიან მნიშვნელოვანია. Ეხლა ზომითაც რო ავიღოთ ჩვენ, თქვათ, ხო, მე მაქვს ნანახი, რომ საკუთრების, აი ფერმერული მეურნეობა საკუთრებაში, ევროპაში, ევროკავშირის ქვეყნებში, ეს არ არის ბოლო მონაცემს ვერ მივაგენი, მაგრამ აი სადღაც 10-15 წლის წინადელი მონაცემი იყო 16 გექტარი. 16 გექტარი ითვლება საშუალო ფერმერულ მეურნეობად. Ეს გარკვეულწილად ჩვენთვის დამამშვიდებელი რეჟიმია, რომ ჩვენ აქ გონია, რომ თქვათ, რამოდენიმე 1000 ჰექტარი უნდა იყოს აუცილებლად ვიღაცის ხელში, რომ თქვათ, ვიფიქროთ ჩვენ, რომ ის ძალიან გამართულ მეურნეობას ააწყობს. ეს მიდგომები და ეს შეზღუდვები არ არის ამერიკაში, კანადაში და ახალ ზელანდიაში. ახალი ზელანდია ერთ-ერთი წარმატებული ქვეყანაა სოფლის მეურნეობის კუთხით. Მე არ ვიძახი, რომ ეს ცუდია, რომ ვიღაცას ჰქონდეს 5000 გექტარი, შეიძლება ის იყოს ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული მეურნეობაც და ძალიან ღირებულიც, მაგრამ გააჩნია ქვეყანას რა ამოცანა აქვს, რა სპეციფიკა აქვს, რა მდებარეობა აქვს, მოსახლეობის ტრადიციები, ხო? ჩვენ არა მარტო სოფლის მეურნეობა, ჩვენ პარალელურ რეჟიმში უნდა ვფიქრობდეთ დამაგრებაზე, სოციალურ მომენტებზეც, ჩართულობაზეც, იქ მაქსიმალურ ჩართულობაზე, ასე ვთქვათ, ის სოფლის მეურნეობა ერთის ხრივ შეიძლება იყოს ინტენსიური და თანამედროვე, მაგრამ მეორე ხრივ უნდა იყოს კიდევ ინკლუზიური. ჩვენ მეცხოველეობა ბარში სხვანაირი გვინდა, მთაში სხვანაირი გვინდა და ასე შემდეგ.
ეს ძალიან სპეციფიკური მომენტებია. Rato ვზივართ ახლა მე და ბატონი ნოდარი და rato საუბრობთ ამ თემებზე და rato გვინდა რომ ეს თემები ავწიოთ და მე გუშინ ღამის ეთერშიც მქონდა ჩართო და იქიდანაც მოუწოდე ასე ვთქვათ რომ გავაღოთ კარები მეტი იყოს დისკუსია, გავცვალოთ ინფორმაცია, იმიტომ რომ ეს არის თემა სადაც ერთი და ორი ადამიანის აზრი არ არის საკმარისი და თუ ეს ადამიანები რანაირი განათლებულების და რანაირი ჭვიანების გინდა იყვნენ ეს ადამიანები თუ ისინი არ ითვალისწინებენ ბევრი გამოცდილი ადამიანის შეხედულებებს არასოდეს ვერასოდეს ვერ მივლენ იმ ჭეშმარიტებამდე და ამ დროს მე კიდე არ მინდა რომ რაღაც რთული ენით ვილაპარაკო და გაურკვეველი იყოს რაღაც მომენტები მაგრამ აი მაქსიმალურად მარტივადაც რო ახსნა ძალიან ბევრი ელემენტის თუ კომპონენტის გათვალისწინება საჭირო. როდესაც მე წერ სიტყვაზე რომ რეფორმა უნდა ჩავატარო კახეთში ან ქვემო ქართლში ძალიან ბევრი სპეციფიკა უნდა გავითვალისწინო. ბატონო გავშა. თქვა ერთია რომ თქვა საბაზრო ეკონომიკას ჩვენ ვერ გავექცევით და უკან თქვა სოციალიზმში ვეღარ დავბრუნდებით. ბერიასის აღორძინება 30-იან წლებში რო იყო კორმონებების ფაზაზე. ის სხვა ფაზა იყო, სხვა დრო იყო. იყო რაღაცა პლიუსი მაგაში, მაგრამ ვერ ვერ დავბრუნდებით. აზრი ის არის ასე თქვა მაინც თქვა თუ ჩვენ მივაგენით საბაზრო მექანიზმებს მიწის ნიადაგის როგორც რესურსის გამოყენების ეფექტური გამოყენების მაშინ ჩვენ მივალთ ოპტიმურ რეფორმის ფორმამდე ხო ესე არა ეხლა ეს მიგნება თავისთავად უნდა ითვალისწინებდეს ადგილობრივ სპეციფიკაციას ნიადაგსაც თქვათ კლიმაქსაც თუ ეს არ იქნება თქვათ გათვალისწინებული მაშინ ეფექტურობა ვერ იქნება და შედეგს ვერ მივიღებთ ჩვენ რო უყურებთ ამ მონაცემებს რა იგი 30 წლის განმავლობაში რა ჩვენ ერთად გიზევთ კეპნით და ჩვენ გვერდით კიდე ქვეყნები მიდიან წინ, არა? მოგახსენებათ, რომ სასომხეთმა, თქვათ, აი ამ 90 წლის მონაცემებს გადაუსწრო, როდესაც ჩვენ მხოლოდ მე-13-ე ვართ. აზერბაიჯანმაც გადაუსწრო, რუსეთმაც გადაუსწრო, გაიგეთ? ესე იგი, აქ ახლა რაღაც ღრმა ჩავარდნასთან აგვაქვს ჩვენ საქმე საქართველოში, კონკრეტულად საქართველოში. ამ წლების განმავლობაში სამი, ასე თქვათ, წება პარტიებისა შეიცვალა და ხელმძღვანელობისა რესპუბლიკაში. ჩავარდა გზელდება, გაიგეთ, ეხლა თქვათ, აქ რა მექანიზმები არის, როგორ ფიქრობთ, თქვენ საბაზრო აი შემოსატანი, რომ გადავქოქოთ ჩვენ ეს რესურსი, იმიტომ რომ მიწა რესურსია. თქვათ, მიწა იგივე, ასე თქვათ, თანხა არა, იგივე კაპიტალია. და ეს უნდა გავწავიდეს მუშაობაში დღესდღეობით, საქართველოში მიწა არ მუშაობს. ეს კაპიტალი არის მკვდარი. აი ეგეთ მკვდარი კაპიტალი ვისაწყობს, არ ვიცით, მაგრამ ეტყობა რაღაცა გვაწყობს ჩვენ და ქვეყანას ნამდვილად არაწყობს ეს, გაიგეთ? როგორ გადავქოქოთ ეს აი ეს მოკლედ რომ ვქვა ეს ბატონო და გუშინ გადაცემაში ორი სტუმარი იყო, ჩემ წინ იყო რომან კაკულია პარლამენტის ეკონომიკური კომიტეტის თავმჯდომარე და მას აქვს ნამუშევარი სოფლის მეურნეობის სამინისტროში და როდესაც კითხვა ეხებოდა ასე ვთქვათ ცოდნას, მან თქვა რომ ჯერ კიდევ 10 თუ 15 უფრო 10-12 წლის წინ მე ვიყავი დაკავებული ამ თემით და ექსტენციის სამსახური, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ადგილებზე, რომელიც არის ასე ვთქვათ ცოდნის გადაცემა, მე ისრაელში გავიარეო ეს პრაქტიკა, როგორ მუშაობდა ისრაელში და იქო იცით როგორი სისტემა იყო. აგრესიულ ექსტენციაზე იყვნენ გადასულები. რას ნიშნავს აგრესიული ექსტენცია? იქვე ახსნა რომ ეს არის მე თავს მინდა მოგახვიო, იმიტომ რომ ეს ჯობია იმ სისტემას, რასაც ჩვენ აკეთებ ახლა ტექნოლოგიურ სქემებზე საუბარი. ეს პირადი თხოვდნენ და მე პირადი დაძლევთ რომ მე მაქვს დავალებული რომ მე უნდა შედეგს მივახციო ამ ფერმერთან, ამ ჯგუფთან, ამ რაიონში თუ ამ ლოკაციაში, ხო? მე მოვდივარ და შენ ასჯერ გეტყვი. ესე იგი ამუშავების ფორმა ესაც არის, რომ ჩვენ მოვთხოვოთ, რომ ესე უნდა გააკეთოთ. მე იქ ხაზი გავუსვი იმას, რომ აი ნახეთ თქვენ, როდესაც ეს ადამიანი არის წარმომადგენელი რეგიონშია და ექსტენზე, თუ იმ ადამიანს იქ სისტემა არ ხვდება რაიონის მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობის, მუნიციპალიტეტში ჯგუფების, რეგიონის დაინტერესების, ამას მარტო გაუჭირდება ხო რეგიონში? მთელი სისტემა უნდა ჩამოყალიბდეს. ჩანს რომ ვერ აკეთებს, ხა შედეგებიდან შედავ ჩვენ რომ ჩანს რომ ვერ აკეთებს, იმიტომ რომ მე თვითონ კურირებდი ამ სამსახურებს და მთელი რეგიონი მოვლენილი ხავდა და მე გამგებლებს ვასწრებდი და თათბირებს და გუბერნატორებს ხვდებოდი, მაგრამ ამ სისტემა ვერ იმუშავა, იმიტომ რომ სამწუხაროდ დღესაც ცენტრიდან არ ხდება ისეთი დავალებების მიცემა, რომ რეგიონები და მუნიციპალიტეტები იყვნენ ამ ეკონომიკურ ასე ვთქვათ აქტიურობაში ჩართულები.
ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ეხლა რატო უსვა მე ამას ხაზს და რატო მუშაობ ზუსტად ამ კვეთაზე? თუ ექსტენსია მოთხოვნითი შეიძლება იყოს, ეს იმას ნიშნავს, რომ ადგილობრივმა ხელმძღვანელობამ ის უნდა იცოდეს მის რაიონში რა არის მიზანშეწონილი. Albat e, super. Ეს ამოცანა მისთვისაც უნდა იყოს, რომ ვიღაცა ხალხს თუ არასწორად უვლის. რეგიონში თუ უვლის. ან არასწორ რეგიონში თესავს და უვლის. Man ეს უნდა შეცვალოს, ასე ვთქვათ. რა თქმა უნდა, ესე იგი, რაიონის, ვთქვათ, დონეზე, ჩვენ რეგიონის დონეზე, ეს უნდა ვიცოდეთ რა კულტურებზე, როგორ ეს გავაკეთოთ, რა. ეხლა სად მივიდივართ, ეხლა მიწის კონსოლიდაცია და მიწის ეფექტური მუშაობა. ჩვენ უნდა გქონდეს ისეთი ტიპის პროგრამები, რომლებიც წაახალისებს, მიანიშნებს, ჩვენ დღეს არც ვართ იმ რეჟიმში, არც ვართ იმ წყობის ქვეყანა, რომ რაღაცა პროცესი ბოდიში და ცემატყებით ჩავატაროთ, ხო, გამორიცხული ეს და მას სტიმულირებელი პოლიტიკა უნდა იყოს. უნდა იყოს პოლიტიკა ერთი, უნდა იყოს ვარიანტი მეორე, ისეთი ტიპის იდეოლოგია უნდა იყოს, რომ პირველი ვარიანტი, რომელიც ძალიან მსუბუქია, შეიძლება და უმტკივნეულოა, მიხვდეს ადამიანი და ისეთი იდეოლოგია იყოს, რომ ეს არ აქ შენ მიიღე ბორს და იქ მიიღე ბორას. აი აქ უნდა გადმოხვიდე. ადამიანებს რაც უფრო ხისტად ექცევი, შეიძლება იმან უფრო მეტი წინააღმდეგობა გაგიწიოს. ჩვენ უნდა დავანახოთ ადამიანებს რა ჯობია ამ საბაზრო ეკონომიკა მოითხოვს მასტიმულირებელ მექანიზმებს, რა თქმა უნდა, ამიტომ მიწის მიწა რესურსია, მიწა შემოსავალი შეიძლება შემოიტანოს და შემოსავალზე იბრძვის უყველა რომ მიიღოს. რა თქმა უნდა, აი ძალიან მარტივია, ეხლა ყველას ჭირდება ტრაქტორი. ტრაქტორი ჭირდება 5 გექტრიან მეურნეობასაც, 7 გექტრიანსაც, 12 გექტრიანსაც და ასე შემდეგ. მაგრამ ყველას გაუჭირდება იმ ტრაქტორის ყიდვა, იმიტომ რომ იმან უნდა ის იმას როდესაც გამოიყენებ, ამონაგები იმდენი უნდა კონდეს, რომ მე შენ იხადოს, ლიზინგით იყიდი თუ სხვა ფორმით იყიდი. ამიტომ თუ ჩვენ აქ არა 5 გექტრიანი ბოსტნეული გვექნება, ან 7 გექტრიანი, 12 გექტრიანი, ესენი გაერთიანდებიან ერთ კონკრეტულ ლოკაციაში და ეცოდინებათ, რომ აქ არის საუკეთესო ადგილი რაიმე კულტურის მოსაყვანად, ესენი ერთად წავლენ, რა ფორმაში არჩევენ, ამას არ აქვს მნიშვნელობა, კოოპერაცია იქნება თუ კლასტერი იქნება თუ ჰოლდინგი იქნება, არა აქვს ამას მნიშვნელობა. სახელმწიფოს უნდა კონდეს ისეთი მასტიმულირებელი პროგრამა, რომ ამათ აუხსნას, რომ თუ თქვენ მოახერხებთ და თქვენი პატარ-პატარა ნაკვეთებით ახვალთ 100 გექტრამდე თქვენ მიიღებთ პროგრამას სასაწყობე მეურნეობის, თქვენ მიიღებთ უკვე მონაწილეობას პროგრამას, სადაც შეიძლება ტექნიკას და თქვენი თვითღირებულება უკვე აღარ იქნება ისეთი მკვეთრად დაბალი, როგორც თქვათ არის სხვა ქვეყნებში, ჩვენს მეზობელ ქვეყნებში. ჩვენ ხო ღია გვაქვს ყველასთვის კარები და ჩვენთან პროდუქცია შედის, გადის, ამ მდგომარეობიდანაც ვერ გამოვალთ ახლა ჩვენ. ჩვენ უნდა ეს ავწიოთ. ისიც რო ჩავკეტოთ, იქაც შეიძლება რაღაცა ცუცუდ რაღაცაში შევიდეთ და ისიც გავაფუჭოთ და ისიც გავაფუჭოთ და ჩვენი მოსახლეობისთვის ფასმა იწევს. ნახეთ, ჩვენ მოუგზადებელი ვართ სოფლის მეურნეობაში და ეს გამოჩნდა ახლა. არა გვაქვს საწყობში, არ ქონდა საწყობში არც ხახვი, არც კარტოფილი, არც იმ რაოდენობით და არანორმალურად გაიზარდა. იქიდან იმპორტული ხალხი იძახდა, რომ იმპორტულს კიდე უფრო მაღალი ფასი აქვს. კი, ისარგებლა იმ იმპორტმა. ისარგებლა და მაღლააწია ფასი. ეხლა ველოდებით ხალხს თავის დროზე, როდესაც რო ყოფილიყო ასე თქვათ ეს ბაზარი დალაგებული, დაბალანსებული, ხალხი მე ან საწყობში უნდა მქონოდა იმ რაოდენობით რაც ჭირდებოდა, ან ისეთი საადრე უნდა გამეკეთებინა, რომ მაისის თვეში ხალხი მქონოდა, ხო? ტრაილერები დგას წითელ ხიდთან აზერბაიჯანის ხალხი. იქ გაიგეს, რომ აქ მაღალი ფასია. გამოიქცა აქეთ. გამოიქცა აქეთ, ხო? ამას ყველაფერს მართვა ჭირდება და რომ მართო ეს პროცესი და ასე ვთქვათ ეკონომიკურად გაიანგარიშო ყველაფერი. საწყისი არის მიწა. აქედან იწყებ შენ. 3 გექტრიანმა, 5 გექტრიანმა მეურნეობამ რაც გინდა მოიფიქროს, როგორც გინდა დაალაგოს და როგორც გინდა აკეთოს, ხო? მისი თვითღირებულება გაცილებით მეტი იქნება. ხო, შესაძლებელია, რა თქმა უნდა, 3 გექტრიანი და 1 გექტრიანი თქვა სათბურების მიმართულებით იყოს რაღაც ისეთ კულტურებზე, გაიგეს, სადაც ექსკლუზიური ყურძენი თქვა იმ ზონებში. ბატონო, შეფახოთ, რომ ყველა ყველა რაიონს თავის თვითონ რაიონშიც რამოდენიმე სპეციფიკა აქვს, ხო? რო არ მოვედო ახლა სხვა რაიონებს და საქართველოსი ყველა რაიონი ვიცი და თითქმის ყველა სპეციფიკა, მაგრამ იქ სადაც ყველაზე კარგად ვიცი იმ რაიონებში, სადაც მე მიმუშავია, 3-4 განსხვავებული მიკროზონა, აბსოლუტურად
სხვა ტიპის მიდგომები ჭირდება იქ. სადღაც მეცხოველეობის ზონა, სადღაც ბოსტნეული ზონა, სადღაც მეხილეობის ზონა, ყველას ჭირდება თავისი სპეციფიკა. კანონი უნდა დაიწეროს ისეთი, რომ იყოს გარკვეული ჩარჩო შეხედულებები ზოგადი და შემდეგ ის იმდენად მოქნილი უნდა იყოს, რომ იძლეოდეს იმის საშუალებას, რომ კონკრეტულ მუნიციპალიტეტებში და კონკრეტულ ტერიტორიებზე იყოს შესაძლებელი მიუსადაგოდ ის პოლიტიკა და ის პროგრამა და მათ შორის გადასახადებში დიფერენცირებულები უნდა ვიყოთ. გადასახადებთან მინდა დალაპარაკება თქვენთან. ესე იგი თქვენ ხო დიდი გამოცდილება გაქვს მაგ მიმართულებით და თქვენი აზრი მაინტერესებს. ეხლა ერთი ფაქტია, რომ გადასახადი ყოველთვის არის, ნუ ესეთი სიმძიმეა, ასე თქვა რა. ჯობია ნაკლები იყოს და ვითომ უფრო ეფექტური იქნება, მაგრამ რაც შეეხება მიწას ნიადაგს, მე ვფიქრობ, რომ აქ პირიქითი მომენტი მუშაობს, რატო? იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ, რომ როდესაც არ არის გადასახადი, ან ის ძალიან უმნიშვნელოვანია, არ არის მასტიმულირებელი ეს იმისთვის, რომ მიწა მიმუშავოს. ხო, მაქსიმუმი მიიღო იქ. ხო, იდებს და იდებს, გაიგეთ? არის და არის. დამარის და არის, გამოიწვია ის, რომ ჩვენ ახლა თქვა 25-30% ვაქვს დამუშავებული, დანარჩენი გაჩერებულია, გაიგეთ? როგორც ჩანს, აქ არის საჭირო შევიტანოთ ჩვენ ისეთი მექანიზმები, რომელიც სტიმულაციას გაუკეთებს იმას, რომ მიწა არ იყოს გაჩერებული. აქ უკვე მივდივართ იმაზე, რომ ოპტიმალური ღირებულობა თქვათ ავიღოთ, რომელიც ასე თქვათ აი მასტიმულირებელი იქნება. რამდენიცაც მე ვიცი, ეხლა სადღაც ასე თქვათ მოიჯარეები საქართველოში, ზოგიერთ რაიონში 500 ლარის ფარგლებში იღებენ მიწის, გექტარი მიწის იჯარით აღება ხდება, მე ამუშავებენ ამას და 200-ით შეიძლება შეგხვდეს და სამ. მე ესე ფიქრობ, რომ მე სადღაც 200-ია, სადღაც 500-ია. რომ იყოს ასე თქვათ აი ამ 200 და 500-ის ნახევარი სახელმწიფოს მიერ დაწესებული პასი. მე ვფიქრობ, რომ ეს უკვე იქნება მასტიმულირებელი და მე პატრონის აღარ აწყობდეს მიწის გაჩერება მუშაობის გარეშე. თქვენი აზრი როგორ არის? კი, ეს ძალიან ასე თქვათ კარგად მოსაფიქრებელი და დასალაგებელი თემა. მე ერთხელ 2016 წელი იყო, თუ სწორედ მახსოვს, ეკონომიკის სამინისტრომ გააკეთა გარკვეული გაანგარიშებები ქირებზე, მიწის ღირებულებებზე და გავაპროტესტე ეს ეკონომიკურ საბჭოს ხდომაზე, სადაც დღევანდელი პრემიერი იყო მაშინ ხელმძღვანელი და იქ ვთქვი, რომ აბსოლუტურად არასწორია, როდესაც ჩვენ სახნავ ფართობს, რაღაცა ზონებად ყოფთ, წარმოდგენა არა გვაქვს, არც არავის არ უნახია, მაგალითად ბორნიში არის არახლოს ზონა იცით და რაჭვის უბნის ზონა. ესენი ახლოს კი არიან ერთმანეთთან, მაგრამ არის რაღაცა ტერიტორია, იმის იქით რადიკალურად სხვა მიწა არის. ახლოს რაჭვის უბანთან და ახლოს ნახიდურთან არახლოს როი ძახენ, იქ აბსოლუტურად სხვა არის. აქ 14000 დოლარი ღირს, 15000 დოლარი ღირდა 1 ჰექტარი მიწა და იქ 1000-1500 დოლარი ღირდა. იმდენად ეს ერთ ზონაში იყო მოქცეული. საძოვრებიც იყო, ზამთარი, ზაფხული ერთმანეთში არეული, ყველგან 15 ლარი იყო ქირა. აი, იმიტომ ვიძახიროთ, ვინ სპეციფიკა არის ის და აუცილებელია ამ რეგიონების ჩართვა. აუცილებელია. სხვანაირად ჩვენ რაღაცა ზეპირად მოქმედებთ და დღეს პროცესიც უკვე ხელით მართვაზეა გადასულა. მაგრამ ახლა საინტერესო ის არის, რომ ეს ბაზარმა ეს თითქმის დაარეგულირა, არა, ღირებულებები. რა თქმა უნდა, ღირებულებას ბაზარი მაინც ადგენს. და ნახეთ ახლა კიდე რა მოხდა. არიან ადამიანები, ვისაც აქვს კარგი მიწა, ან ვერ გააკეთა, ან ფული ვერ ნახა, ან ეზარება, ან არა აქვს საინტერესო და უბრალოდ მიწა აქვს. არიან ადამიანები ძალიან მოწადინებულია. მაგალითად მე ვყავს მეგობრები იქით, ჩემი რეგიონიდან, საიდანაც თქვა წარმოშობით ვარ. იმ სოფლიდან ამათ მონახეს რაღაცა მიწის ფართობი, აიღეს ეკონომიკის სამინისტროსგან იჯარით და იხდიან 425 ლარს, თუ სწორედ მახსოვს. ჩვენ ვიღაცა იხდის ოქროს მიწაში 100 ლარს. ამას აქ არ ირწყვება. აჰა, ზევით იყურებიან, იქ ქვებისგან გაწმინდეს, რაღაცა უნდათ რომ გააკეთონ. ერთი წელი ძალიან იწოლეს, მეორე წელს ვეღარ გაკაჩეს ეს ის. ახლა სახელმწიფომ ხო უნდა იფიქროს იმაზე, რომ მარტო ის კი არ არის, რომ შენ იჯარა მიიღო, სადაძლევ, ისთვისაძლევ, როგორაძლევ, ამ სპეციფიკაზე უნდა არსებობდეს დასკვნა, უნდა არსებობდნენ ადამიანები, ვინც ამას სწორედ განსაზღვრავს. ჩვენ ესეთ ადამიანებს, ვისაც რაღაცის კეთება უნდათ, ვალი დავადეთ და სტიმული დაუკარგეთ მოქმედების. ამიტომ პოლიტიკა საით მიყვარს ახლა ჩვენ ეს ურთიერთობა, რომ ყველაფერი წაკითხული გვაქვს, ყველაფერი ვიცით, ყველაფერი გვინახავს, მაგრამ ძალიან მოქნილი უნდა იყოს. უნდა არსებობდეს კიდევ ერთხელ ვიტყვი, წითელი ხაზები, მწვანე ზოლები სამოძრაო კანონში საერთო,
mara specifica unda ishlebodes regionebis mihedvit da unda igos zalian moknili shors ase vtkvat maimunobisgan da korruptsiisgan meti stimuli meti shesadzlebloba da tu chven arvindet regionebs da municipalitetebs da es khalkhi araperchi archavtet da titmartvelobam verigdzno da vets mosakhleobam igdzno ro tvkat ik titmartvelobam sabazro ghirebulobid nasro miudget ratkomda adgrize upro vitsia nu oket esats adro ghirebulob mere davitsqe laparaki im sabchoze kho qela gachumda da ro davitsqe soplebi da imits laparaki da aqseni es ra ari is ra ari gachumda qela mere tvki ara katso me iski ara ori da apayuns gabgebeli viqo imito vitsi metki aga gasagebio qela არსებობს პრინციპი, ხო და ვიღაცა ხო არის იქ სადღაც ყველა იმაში. ესე უნდა დავალაგოთ ეს ინფორმაცია. მე რაღაც საკონსულტაციო ეკონომიკურ ჯგუფს მივეცი სამუშაოდ რომ დამიდგინე ფასები და ეს მიდგენს რაღაცა ზოგად ჩარჩოს ეს ფასები უნდა იყოს შესაძლებლობასთან შერწყმული, ესე იგი რა კულტურა, აქედან გამომდინარე რა დანახარჯი, რა შემოსავალი ერთიანობაში უნდა შევხედოთ მას ყველაფერში. კი, და არის თქვენ ახლა რაც გაინტერესებდათ აი ფასებთან დაკავშირებით. იცით, არ კითხულობს ფერმერი ფას, მიწის არც იჯარისას, არც გადასახდელს, როდესაც კარგი მიწა აქვს, სარწყავია და იცის რომ პროდუქციაზე არის მოთხოვნა. და იცის რომ მისი თქვათ საადრეო ბოსტნეული შემოსავალს მიცემს დათვლილი აქვს წინასწარ ყველაფერი 3000 ლარიდან 5000 ლარამდე. ეს არის თქვათ ამაში უნდა ჩაჯდეს. მაგრამ როდესაც მისი ტექნოლოგია აღარ ვარგა და ეს მისი დათვლილი სიტყვაზე 30 ტონა რო უნდა მიიღოს რაღაცა და მიიღებს 12 ტონას, მიიღებს უხარისხოს. შემდეგ იმპორტი შემოდის და აქ უკვე ფასშიც იძულებულია ქვემოთ წამოვიდეს, მისი თვითღირებულება აღმოჩნდება, რომ არის პირობითად ვიძახი 20 თეთრი და უწევს 25 თეთრად გაყიდვა. და ეს უბედურებაც არის, რომ ეს უგებს თელიწელი წვალობს იქ და უგებს 4-5 თეთრს და აქ ეს 25 თეთრიანი პროდუქტი მერე ლარად მინიმუმ ლარად იყიდება მაღაზიაში და ვიღაცა ვაჭარი ზის იქ და ერთ დღეში ან ორ დღეში შოულობს სამჯერმეც. ეს მთელი ეს სისტემა აუცილებლად დასალაგებელი. რატო ვიძახეთ ჩვენ რომ დრო მოვიდა რომ სოფლის მეურნეობის სტრატეგია და პოლიტიკა რადიკალურად შეიცვალოს. დღევანდელმა ცხოვრებამ, დღევანდელმა მდგომარეობამ კიდევ ერთხელ დაგვანახა ამის აუცილებლობა და მე დავიღალე იმის ლაპარაკით რომ თქვა არსებობს მაგალითები ევროპაში, არსებობს მაგალითები სხვა ქვეყნებში. ეს ესია, არ შეიძლება ვთქვათ, ეს პროცესი იყოს თვითდინებაზე მიშვებული. ჩვენ გუშინ ძალიან მნიშვნელოვან თემას შევეხეთ და დამეთანხმა წამყვანიც და რომ როგორ მე რაღაცა პროექტს ვახორციელებ და მე ვერ პოულობ ამაზე პასუხისგებელ პირს, ეს ნონსენსია, ესეთი რაღაცა უნდა აღმოიფხროს ჩვენს ზოგადად ქვეყნის მართვაში და მართველობაში. ყველა ადამიანს აქვს თავისი კონკრეტული პასუხისგებლობა და ფუნქცია და არაფერს არ ნიშნავს, როდესაც შენ რაღაცას ახორციელებ, სახელმწიფო ფულს ხარჯავს, შენც მიდიხარ და მოდიხარ და იძახი რომ დღეს ამდენი დავხარჯეთ, ამდენი დაირგო, ამდენი გაკეთდა. მე დრო უნდა მოვიდეს იმისი, რომ შევაჯამოთ ეს უყველაფერი, რომ შეაჯამებ და სწორ დასკვნას გააკეთებ, ხო? მე მოგისმენ და გეტყვი რომ კარგია, რომ შენ ამ პროცესს მიყვები. ანუ ობიექტურ ინფორმაციას თუ არ თუ შენ ამასაც არაკეთებ, თუ შენ შემდეგშიც არაკეთებ ამას და წლები გადის და ჩვენ თვალდახუჭული დავდივართ და რეალურად არ ვიცით რა არის და რაღაცა ციფრებს ვეპოტინებით რომ ვიღაცას თურმე მეტი გადაუხდია და ეს არანორმალური სიტუაციაა. ამის მოთმენა ნამდვილად არ შეიძლება დღევანდელ მოცემულობაში მით უმეტეს. ამიტომ კეთილი ვინებოთ და ყველამ ყველაფერზე დავთვალოთ, ყველაფერზე ვაგოთ პასუხი. ეს ბოლო ორი დღეა რა ამბავია ამ ფასების ბრიჯზე და გაიქცა ფასები, ხო? აბა ვიღაცამ ჩართოს ახლა ზუსტად მახსოვს 26-ში დროც 4 საათი იყო მე მგონი, როდესაც პატივცემული ხანიშვილის მერე მე ჩამთეს. სიტყვა სიტყვით მახსოვს რაც უთხარი, რომ არ არის ეს სოფლის მეურნეობის პოზიცია, რომ 9 პროდუქტის იმპორტიორთა დასუბსიდირებაზე საბალუტო ვერ დაიჭერენ არა. ვერ დაიჭერენ, ბატონო და რიქ ვთქვი რომ იქვე ვთქვი რომ ეს არის იმდენად კომპლექსური საკითხი, იმდენ სხვა კომპონენტს შეიცავს და არა მარტო იმას, რომ შენ რაღაც სავალუტოის განსხვავება მიცეფული. საბოლოო ჯამში გამოვიდა რომ ყველა მივეცით ხო ეს ფული და ატყდა ერთი ამბავი და ეხლა თქვენ
ჩვენი ოპონენტები ხმალივით იქნევენ ახლა ამ ბრინჯს და იმას მეჩეხეს იმას ხო? მოსახლეობაც ახლა ეს არის რაღაცნაირად. გაუგებრობაში არის. გაუგებრობაშია, დაღიზიანებულია, ძალიან ადვილია რომ ადამიანი გამოიყვანო მდგომარეობიდან და უთხრა რომ იცით რა სახელმწიფომ აი ეს ფული ვითომ დახარჯა, გაფლანგა რაღაცა. ეს არანორმალური სიტუაცია, ამიტომ ამ მდგომარეობაში საჭიროა გამოსვლა, ახსნა ამ პროცესის, ეს ცოდნით შეგვეშალა რაღაცა სხვა მოტივი ჰქონდა, ან რაღაცა ისე არ მოხდა, ან რაღაცა ვერ გავითვალე, ამას უყოლაფერს ახსნა ჭირდება. ახსნა და პასუხისგებლობა. მე ვიღებ პასუხისგებლობას თქვა რაღაც ჩემ გაკეთებულ კონკრეტულ საქმეზე. თუ ვინმე საინტერესებს ხო ბოლო პერიოდში თქვა მე ახლა აკადემიაში ვტრიალებ, სამინისტროში ვიტრიალებ, ფერმერი ვიქნები, მე ყველაფერზე მაქვს ჩემი პასუხით ახსნაც რომელ კონკრეტულ სიტუაციაში როდის რას ვაკეთებდი, როგორ ვაკეთებდი. იმასაც ვიტყვი რა გამომივიდა კარგად, იმასაც ვიტყვი რა არ გამომივიდა, როგორ უნდა გავაკეთოთ. გავხსნათ ეს ესე ვთქვათ კარები და ვიმსჯელოთ ყველამ ერთად იმაზე, რა ხდება აგრარულ სფეროში საქართველოში. როგორ უნდა გამოვიდეთ ამ მდგომარეობიდან? წინააღმდეგ შემთხვევაში თუ ჩვენ ყველანი ვეცდებით რომ ვიყოთ ჩაკეტილები, ყველა გავჩუმდებით რომ ეს ჩვენი მეგობარია, ეს ჩვენი ნათესავია, იმას არაფერი არ უთხრა, ეს ავადმყოფილია და ზედმეტი არა თქვა, თორე შეიძლება გული გავუსკდეს. საბოლოო ჯამში ეს დარგი მიდის უკან და უკან და ამის მოთმენა ნამდვილად არ შეიძლება. სამწუხაროდ ესე არა და ახლა თქვა დღეს ეს რიგი ჩვენ კონკურენციას ასე თქვა არ ნახობს და ამ კონკურენციაში ჩვენ უყურებთ რომ ბოლო წლების განმავლობაში და არა მარტო ბოლო წლები არა ბოლო 30 წლის განმავლობაში მთელი თაობები არის გაიგეთ ჩვენ მუდმივად წაგების მდგომარეობაში ვართ და ეს წაგება ისახება იმაში რომ ჩვენ კარგავთ მოსახლეობას, კარგავთ კვალიფიკაციას და შეიძლება ქვეყანას დავკარგოთ გაიგეთ თუ ესე გავაგზავნეთ რა. თავისთავად აქ ახლა შეძახილი საჭირო არის მე თქვა ხარს უჭერ თქვენ პოზიციას და მინდა თქვა მაყურებლებს რაღაცნაირად ახლა თქვა დავამთავროთ ჩვენი გადაცემა, დავემშვიდობოთ და ვისურვებთ რომ შემდეგი გადაცემა ჩვენ მიუძღვნათ სოფლის მეურნეობის რეფორმის ეკონომიკურ ასპექტებს. რამე თუ აი ეკონომიკური ასპექტით თქვენ ახლა ხაზი გაუშვით, რომ ეკონომიკური ასპექტიდან გამომდინარე გამოდის მე ესე ვთქვათ მეცნიერული რეფორმის საჭიროება და სპეციფიკა, რა ვთქვათ, რა კულტურა, როგორ ანაირად რა რეგიონში, ამაზეც ვისაუბროთ ასე ვთქვათ შემდეგ გადაცემაში. ბატონო, ეგრეთ წოდებული ბიზნეს გეგმა, რომელიც ითვალისწინებს პირველ ეტაპზე ესე ვთქვათ სწორდა რაიონებას და სწორი კულტურის შერჩევას და შემდეგ სწორი ტექნოლოგიას და სწორ დათვლას თანხობრივად. კი ბატონო, ვისაუბროთ. საინტერესო. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის.